გამარჯობა შენი, გამარჯობა. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. ილოცავ ახალწელს შემოვატონო. ფენსაცევე შემოვატონო. რაღის ბიჭო ეს შენი გალურჯებული ქათამი? რას დაბარაკო ბატონო, რა არის გალურჯებული? გალურჯებული კი არა, შეამცინო პატარა და ლურჯი ფერის ხალათი მოახურე. აბა, შეამცინა. აბა დააფარე ეს ჩემი ქუდის თავზე გესმის ახალი ნაბანავებია მინინგიტია დემართოს. ბიჭო. რაღის ახლა რაღის, ჰა? 25 ლარში მოგართმევ ბატონო. რა ამბავია ბიჭო, 25 ლარი სირცხვილი არა, ინდაურია რაცო ეს. აა ინდაური არ არის ბატონო, მაგრამ ეს ეს ადამი ახლა ხო? ხა 25 ლარი რატო გირსიცი? რატო? ამას ეს ინდაური კი არ არის თვითონ, მაგრამ ბებია ავდა, დიდი ბებია ინდაური. იმიტომ ვიცი 25 ლარას. ასე არის ამის რას? აბა, მაჩენ ერთი. ა? მაჩენ ერთი მე ვეფერო. ხა? ჰა, ესე იგი დიდი ბებია ყავდა ამას ინდაური. აბა. აბა ტყუილს გვარიკადრებ ახლა ამ ხელაკი. ნუ მაიმუნა ბიჭო შენ. რას ლაპარაკო? რას მაიმუნებ? და ბოდიალო შენ. და დედა ვის ადგილზე მან. რას ლაპარაკო? დიდი ბებია ყავდა ინდაური. მართლა გეურები, აბა ტყუილს გვარიკადრებ. ეგ იგი მან. უღური ამას შენ. ნიგოზი რაღის? ნიგოს მოგართო თუ ხათამს წაიღებ. მაშინ 19 ლარად. 19 ლარად. ხო. და ხათამს თუ აწავიღებ? მაშინ 44 ლარი. რა ამბავია ბიჭო, 44 ლარი ხო არ გახსულები შენ კაცო? ინდაურია კაცო, ინდაური. ჰა? შენ ბიზი არ გდომები ამის გაყიდვა და წავალ და ეგერ ვიყიდი სხვას. ხო, წადი და რომ მოგატყუებ სხვა. ნახო მე ალალფას გეუბნები, ალალად გეუბნები ყველაფერს და მიდი ახლა და სხვა მოგატყუებ მამაგები შეგმე. შენზე მეც. აგერ ხათამზე იძახდი დიდი ბებიაო კაცო, ყავსო ინდაურიო კაცო. ყავს და ყავს. შეკითხვა მაქვს. ამის ბაბუა. ხო. ბაბუა 27 წელში ყوار დახვრიტეს დისიდენტობის. კაი, ახლა რომ მაშაკიდებ ერთი შენ. რას გეშაკიდებ ბიჭო? წავალე ეგერ მიყიდი სვასთან. ვიყიდე ხო? აი, მეიცა. ხო, მეიცა კაცო. მოიცადე. ნუ ხარ შენ ჩქარი. მოიცადე რა გინდა? ნუ ხარ შენ ჩქარი. ხო, რა გინდა მითხარი? მოიცე აქეთ. ხო. ეგერე ნარგიზას უყურე. ხედა მე მას? ხო. ემა წეხა ბოლოკი გაყიდა მამასის ხლად. ხო. ასე იძახო და გოჭი არის. აა რას ლაპარაკო? როგორ გაფუჭდა ხალხი? აბა. ჩამილაგე ეს ისე. რას ლაპარაკო? აბა, აგერ ჩამილაგე. რო არ ვიცოდე მაინც ამის წარმომავლობა. ჩამილაგე. კი არ გეტყოდი, მაგრამ ვიცი. ესე იგი ამის დიდი ბაბუა, ბები არის ინდაური. ხო. ნიგოზიც, ხო? ხო. აა. ჩადე ერთი ახლა. აა, ნახე რა ვერ ფიქინა. ჩადე. კარგი ნიგოზი, აბა. ჩადე. მერთმა. აჰა. მერთმა. სულ სიკეთეში მოგახმაროთ და დავალი ახალი წელი შენ შემობატონო. მე შემობატონო. აბა მოგახმე ფულს. აბა. ბევრი გესვა, ბევრი გეჭამოთ და აბა ეს 10. აჰა. ეს 10. 15. ესეც 20 და წავედი ახლა მე. სად მიდიხარ? დაიცა კაცო, სად მიდიხარ? სად მიდიხარ? საქმე 25 ლარი უნდა ამას და ნიგოს უნდა 19 ლარი. რა არის 20 ლარი? დასახლებ ამას. მოხედე ნათესავში მეტის გადამხდელი არა ვარ. რა ნათესავი კაცო, რომელი ნათესავი შენ შემიხარ? შენ კი არა. აბა, შენ კი არა ხარ ჩემი. ახრო ჩადე ქათამი და ვამბობდი დიდი ბებია ყავსო, ამასო დიდი ბებია ინდაურიო გისმის. ხო და ჩემი დიდი ბებია იყო ამის და ამ ინდაურის და, გაიგე? ახლა შემომხედე როგორ გავარ? იგე, ბაიშის კაროს. წავედი ახლა მე საში. აი, ხო? აჰა, დიდი ბებია. გაიგე?